კულტურულად ძალიან დიდი და საინტერესო ქვეყანა ვართ. მე ყოველ შემთხვევაში ეგრე მგონია, უნიკალური ენა, დამწერლობა. რა ვიცი, მგონია რომ რაღაც კულტურულად ძალიან საინტერესო ქვეყანა ვართ და მგონია რომ რავი, ყველა უნდა დაინტერესდეს ალბათ. ისტორიულად რო გადავხედოთ, რავი, მგონია რომ სულ ქონდა მაგის სურვილი რომ რაღაც ევროპის ნაწილი ყოფილიყავით. ოღონდ ეგ მოდის არ ვიცი რაღაც რომიდან, ბიზანტიიდან, არ ვიცი ჯვაროსნებიდან, ანუ თუ არ ვიყავით მაგის ნაწილი, ყოველ შემთხვევაში სურვილი მაინც ქონდა რა, მნიშვნელობა არ ქონდა დაპყრობლები ვიყავით თუ არა. მე როგორც ადამიანი, როგორც რაღაც ხალხის ნაწილი ამ ქვეყანაში, მგონია რომ ჩემი ანუ მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა საკმაოდ კარგად მაგ გაანალიზებული და ხვდები რომ მე თუ რაღაც ცვლილებაში სიტყვას მონაწილეობას არ მივიღებ, რაც ჩემთვის სასიკეთო არ არის რა, მაშინ მაგას უნდა შევებრძოლო რაღაცნაირად და შევეწინააღმდეგო. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველა სათითაოდ მაგ ჩვენ მოქალაქეობრივ მოვალეობას რაღაცნაირად გავიაზრებთ უკეთესად და არ ვიცი, მაგ პასუხისმგებლობას ჩვენ თავზე ავიღებთ, რომ როგორი მომავალიც გვინდა, ისეთი უნდა ავაშენოთ. სახლი როგორც გეკუთვნის და არ ვიცი რაღაც ორგანიზმის სხეული, მგონია რომ რაღაც ეგრე უნდა შევხედოთ ყველანაირ, არ ვიცი, პოლიტიკურ ცვლილებას. იმიტომ რომ საკმარისად ყურადღებით მგონია რომ არ ვუდგებით და რაღაცებს უბრალოდ იმდანად ვატარებთ, რომ თითქოს ეგ მერე აღარ არის მნიშვნელოვანი, მაგრამ სინამდვილეში ეგრე არ არის, ანუ ყველა ის საკითხი რომელიც წდება პარლამენტში და მართველობაში და ემაში რა ქვია, მთავრობაში, ეგ ყველა ჩვენი თითოეული ადამიანის ცხოვრებაზე მოქმედებს პირდაპირ. ანუ გინდა არ გინდა, ანუ შენი სფერო არის თუ არ არის, ეგ შენი სფერო რა, მაგაზე მნიშვნელობა არ არის. ანუ არა აქვს მაგას მნიშვნელობა რა. მაგრამ იმედი მაქვს, რომ ამაში ყველა ადამიანი ისევე ჩაერთვება, როგორც მგონია, რომ მე ვარ ჩართული რაღაცა დოზით და მგონია, რომ ეგ ყველაფერი რაღაცნაირად უნდა შეიცვალოს სასიკეთოდ. ყოველ შემთხვევაში მაგის იმედი მაქვს. რამდენად ღიად ვითხოვთ დახმარებას, ჯერ მაგაზე არის დამოკიდებული, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც დახმარებას ითხოვს, რა თქმა უნდა, ანუ საპასუხოდ ადამიანები ვეხმარებით ერთმანეთს. მეორე კიდე ის, რომ გონია რომ რაღაც, არ ვიცი, პატარა რაღაც პრობლემა რაც წამოიჭრება ხოლმე იმ მომენტში, როცა ძალიან აქტიურად მაგაზე მსჯელობთ და ვლაპარაკობთ, ანუ იმ მომენტში ძალიან ანთებულები ვართ. და მე რაღაც მომენტში, არ ვიცი, შემოდის ეს რაღაც ყოველდღიური ცხოვრება, არ ვიცი, რაღაც პრობლემები, სამსახური, არ ვიცი, ბავშვი, რაღაც ის ეს და რაღაც მომენტში გავიწყდება და თითქოს ეგ სიბრაზე რაღაცნაირად მიწყნარდება ხოლმე. მაგრამ მაგისთვის გვჭირდება ესეთი კარგი ლოზუნგი, როგორც არის stay angry. იმიტომ რომ საჭიროა. ეგეც მგონია, რომ რაღაც რუსული პროპაგანდის ნაწილი არის, რომ აი საზოგადოებას არავინ თითქოს აზრს არ ეკითხება და ეგ არის მცდარი აზრი, რა თქმა უნდა. ანუ ჩვენ ვართ საზოგადოება, ჩვენ ვართ ხალხი და ჩვენ თუ არავინ არ გვეკითხება, მაშინ აბა ვის?